მოგესალმებით, მეორე ლევანი თანდილა შვილი თქვენ უყურებთ ათლეტიკის. დღეს მინდა გიჩვენოთ ზედამკერდის სამი ძალიან მაგარი ვარჯიში, მხოლოდ ან მხოლოდ ერთი ჰანტელით. Არა აქვს მნიშვნელობა ჩვენ დარბაში გავაკეთებ თუ სახლში გავაკეთებ ვარჯიშებს. ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ ადგილას და დროს შეგვიძლია გავალამაზოთ ჩვენი სხეული, დავწვათ კალორიები და ვიყოთ კარგ ფორმაში. ზედამკერდი და ზოგადად კერდის ვარჯიშების კეთება სასურველია იმიტომაც, რომ დავწვათ ბევრი კალორია, დავწვათ ზედმეტი ცხიმები, იქიდან გამომდინარე, რომ დიდი კუნთების ჯგუფია მკერდი და დიდი კუნთების ჯგუფების ვარჯიშების კეთების დროს იწვება ბევრი კალორია. ასე რომ დავიწყოთ. დაგვჭირდება ერთი ჰანტელი, როგორც აღნიშნე, დავწვეთ და შემოტრიალებული ხელებით ავწიოთ ჰანტელი. 10 ჯერ ავწევთ ერთ ხელზე, შემდეგ მეორე ხელზე დავისვენოთ 1 წუთი და გავაკეთოთ 3-5 მისვლა. გადავიდეთ მეორე ვარჯიშზე, ამ შემთხვევაშიც გავაკეთოთ 3-5 მისვლა 10-12 გამეორებებით. დააჭირეთ subscribe ღილაკს, გამოიწერეთ ათლეტივი და ასევე გააქტიურეთ ზარის ღილაკიც, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ახლა კი გადავიდეთ მესამე ვარჯიშზე, კერდის გალამაზებისთვის. დავიჭიროთ ჰანტელი და ავწიოთ ასე წინ. ეს ავარჯიშებს წინ ამ ხარსაც და ასევე კერცაც. თქვენ ახლა ხედავთ, რაოდენ კარგად იჭიმება ზედამკერდი. ეს ვარჯიში გავაკეთოთ 10-12 გამეორება, ვისვენებთ 1 წუთი და გავაკეთოთ 3-5 მისვლა, თუ დამწყები ვართ 3 მისვლა, 5 მისვლა, თუ უკვე დაახლოებით 1-2 თვია რაც ვარჯიშობთ. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით გემშვიდობებით, მომავალ ვარჯიშამდე.